ისა რუსთავიორი და მე ნინო ხოშტარია მოგესალმებით და გთავაზობთ ინტელექტუალური შოუს ყველაზე ჭკვიანის მე-9 სეზონის მე-8 თამაშს. გადაცემის მეგობარი ელექტროტექნიკის სუპერმარკეტი Go Electronics, რომელიც მდებარეობს თბილისის ცენტრალში. იქ წარმოდგენილია უახლესი თანამედროვე სამომხმარებლო ელექტროტექნიკა, აუდიო, ვიდეო, ციფრული, ინფორმაციული ტექნოლოგიების და აქსესუარების ფართო ასორტიმენტი საუკეთესო ფასად. ჩვენი სეზონის გამარჯვებულს Go Electronics გადასცემს Acer-ის სენსორულ პლანშეტს Icon Tabs. როგორც ისით, ეს თამაშები ურთულესი კონკურსის შედეგად შერჩეულმა 12-მა საუკეთესო ბავშვმა დაიწყო და ახლა უკვე მე-9 სეზონის ყველაზე ჭკვიანი ბავშვის ტიტულის მოსაპოვებლად 5 კონკურსანტი იბრძვის და ესენი არიან: თორნიკე დავითაშვილი. მე ვარ თორნიკე დავითაშვილი, 12 წლის სწავლობ კერძო სკოლა ქართულ სასწავლებელში. მადლობ თორნიკე. ირაკლი გეტაშვილი. მე ვარ ირაკლი გეტაშვილი, 12 წლის სწავლობ ილია ვეკუას სახელობის 52 საჯარო სკოლაში. მადლობ ირაკლი. მიშიკო გორგაძე. მე ვარ მიშიკო გორგაძე, 12 წლის სწავლობ ქალაქ ქუთაისის ქართულ ამერიკულ სკოლა პროგრესში. მადლობ მიშიკო. თინათინ გერგაია. მე ვარ თინათინ გერგაია, 12 წლის სწავლობ ქალაქ თბილისის ნომერ 199-19 საჯარო სკოლაში. მადლობ თინათინ და ცოტნე გვასალია. მე ვარ ცოტნე გვასალია, 12 წლის სწავლობ ქალაქ თბილისის კერძო სკოლა ივერიაში. მადლობ ცოტნე, დიდი მადლობა ბავშვებო ხუთივეს.